Dăbrumdit zurpastele măcurăbleba. Pildă pildătirși. Cei ni gădat semis. Chem găm stumartan. Ertat mogișene bat. Trei sâmbătă bătii. Dat adicilulat. Istorie smetnere bat. Doctori profesori bat. Oni coșa saiti de găhfalt. Cei ni stumare. Mogișam bat. Oni coșa. Tele măcurăbli scurătreba. Unde șeau cerot. Hatas clasă osta cuțit slis. Movlenaze. Cahmaurebul movlenaze. Șe le bait coas. Tele măcurăbli scargat mogișene barom. Am tăs mocle. Samir Caucasis. Cecas. Taunj domare. Cecas. Taunj domare. Solomon Mogilevski, Romlis, da, Schwebi, Mastanertat, Romlis, Kulelobas, tu Kardacuale, Ucnauri, Pact de Orkot, Fremdiari, Saidum Lobit, Motsulida, a ja mislim, sa heprom. Perie sabrale, pe. Rapakti, Rapakti, o Rogori Gamohma, Urebamohma, asta sa e tot Rato Maris, Dremde, Saidum Lobit, Motsulida, Martel, Ces Pacti, da, istoricul se șoris, mi-am dat intuiția, asta s-a scoadat, s-a obar se vops, amole, ne stand dacă o șire. Din am știut, mogi să nu ebit, mi-o să nu ebit, ce-am spus, pastele ma curebleps. Martla Caseico, ozda huti, s-a interesat pactie, ta uște, ot. S-a idum lui Mocul, mi-o to mari, sunt madam Mieni, tot hali arabi gadar, ce da, e ca ikidan, verzi, arabi. Cați ma verga, ego, se ia de și ramo. Pentru vinț moh, vinț im, ca a se odcuat, care mă iubea, și pe nu-mi ce am ort, pe nu-mi dăm tot hali arabi gadar. Arami n-ar gădar cenila, arami gădar cenila, ola da igupa, da, amit o versie biari, da, mege tkui tehla, tu ito moulina zalien sa interesu. Eze egi, ozda huti celis marti, marti, unda mi prinaus Tbilisi dan sohum și partiul ertert șekrebaze zalien, nu știu oma șekrebaze, pobola comuniste bi, mi prinaven, ca afloi bitertim. Rada afloi bit, nah, seriozul, e sari, snobili, și mai tam cucea e gohari, E mahsorbatoare, Magdos Gadar, am bobit resat, ai atarbe gobze, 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 Da, aes Solomon Mogilevski. Romelic iqo Amierkaukasis Chekas tavshdomari. Bobolotashvilis Bobolo. Ra khteba is Amierkaukasia rato akhsenebs saganqebod, imitom rom mashin kide ertkhel gavakhsenot chves telemaqurebels, ro Amierkaukasis sabchota Federatsiul Socialistul Respublika arseobda, sadats Sakartvelo sheiqvanes Somkhetan da Azerbaidjantan ertat. Da shesabamisat es tsarmonakhmni 1936 tslamde. Arsebubda mere daishala da shevida Sakartvelos tsalke mokavshire Respublikis sakhida. Mashin ertad iqven. Da ra gamodis, esegi Sakartvelos khemzvaneloba tsalke qavda da Amierkaukasias kidev tsalke. Da orives rezidentsia iqo Tbilisi. Amierkaukasiasats da Sakartvelosats. Cheka ro aigo Chekas Amierkaukasiasats qavda Cheka da Cheka qavda Sakartvelosats, romelis tsxade ekvemdebareboda Amierkaukasiasas. Ai storedi anu Chekas suntlat Amierkaukasis qvelaze mtavari Cechistii cu Solomon Mogilevski, ebraeli uacere și uli, cu Danu Gamur ce uli, cu Tauisi. Cu agone bi tertia mare, sadismit. Talianti, sada istorie, istau și domare, da, im schodomaz român, zădat, gadați cu te sa ai cote abhazi da schoa. Sam hodă centri schoa patrioti, opițre bis da hureta, da. Da, sa cartul ce ca stau și domare, cu mașini epipane cu Antalien, da, misi, muadgile, cu Laurenti Beria. Hoda. Mogilevskis muadgile. Ara, ara, Sakartvelos Chekas tavshdomari muadgile da mere gaxda Sakartvelos Chekas tavshdomari zalian male. Kho, akhla rogor aris itsit ert-erti da rodesats ets tvitprinavi aprinda ika. Unda qopiliqo Orjonikidzets. Orjonikidze mogexsenebat Kaubiuros tavshdomari iqo da tavari tavari komunisti aket eti sitqit amkhanagi Sergo. Amierkaukasiashi da ai sadgat 15 tsutit adre ragatsa mizeis gamo gadaipikra da mogle gadarcha. Da, tânărcenebi gaprindnen da, ro didubeshi iqo aerodromi mashin da, ro aprindnen. Sadga 10 tsutchi khrmagelistan chamovarda es daimtsqvar napleteba da es tviprnavi da taekida tsetskhli da, nu ekle aravin ar gadarcha, aravin gadarcha qola daiqupa. Kha kai daiqupa, daiqupa, magra rato, ai ra moxta. Mere daiqqo amaze gamozieba, zalyan didi gamozieba iqo. Chatarda romesats tviton droindeli Amierkaukasis samkhedro olkis sardali edga eseti korki iqo generali da is imushaves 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 amgenma da sanam mushaobden amasobashe es khalkhi kidev iqo ori mprinavi erti germaneli iqo
Spili, romelic, mașin Germania, da, zapușta ca și șori, partnerul ultier toba iko, da, i ca Junkers, i cotui prnave, bise se ti model, da, im Junkers, tipis tui prnave, psa, axaunit, da, tant, auzi prnave, psa, ca colib, da, e stau lebinat, prena, zapușta prnave, bise tu, da, e sada, ki de verti cartueli, prnave iko, ambako, sagaradze, se ti halako, da, lațueli, vici iko, ahalgazda, romelic. Robelit s-a să dai upa, e să-i dai upa. Anu, prin au iubit, apoi usă comuniste. Pardon, ce am apat, e gata, pe tot. Ați sucit și am vorbit, uite cum s-a prindat. Tau idan lui Gamoirit, s-a tocat, s-a tocat, s-a obedul și am tocat. Da, s-a de amisi s-a babi. Ara, pirikit, pirikit. Tau idan lui Imașira, cu ea, Gamozie, bis masale, și aris nu obedul și am tocat, a storit. Acla, pare că e aici undeva, care a se ciuie. Mai are de mașini, magram. O să-mi tocat, am oficialul versia și idzies, da, adgines. Mara magra vasma bodi. Da sa ploi, didi zarze, mi te scalhi, mi da, ca oaxeno. Ce te lema gole, sadari, scalhi, da sa ploi, bule, scalhi, arzari, tisperi galerie, ruaris, mașin, ic da sa ploi, tri ce ani, dragă, rustaulze, tisperi galerie, guerdi, te scuelani, da sa ploi, aia ke tam haris, da, mașina. Da, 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 Aici, când am merit, da, să plăsesc, de vanus turu, dar am din vechi, ca să-ți scot gansa, sunt nebeluit, gaci, da, erti. Dar șem, cum că comunistă, în perioada ce este, cum e cargat maxus, ce bau și bași, ce coes, magra, mere pilebi, dar mere sa pilebi, ai ghes, și sini icarian, și sini arabi, gada, sunt nebi, și sebi, icarian, da, să plăsesc, bulebi, satar begov, mi-a snicov, da, scoibi. Magram, zeda, hlai, că ți-i perioada, ale, ce ulebri, vata. Da, sa cum e sari, sunt. Didi nu s-au țari pompezul obișnuit, este de surat evita. Da, da, asta plăti. Oficialul reversie, te oficial, mohta ubedurișem tho. Ubedurișem tho, imitom rog, gata, tu prin avi gamartuli, ho, ola naira, dar pe iarce, da, ramo uvita, da, am bob zogani, ho, tu prin avi și el, bat, zimam, cigaret, smoțe, am gaci în aliu, cigaret, smoțe, e kneba, dar tu li, ho, ce ule vreo, dece, ho, ho, arape, magda, goari, am denat. Iar ticuit, es mi-i parț haroit, mi-i parț haroit, acum sunt ca și opițeauri, gazete și roți, agui, chaos, dan, masale și arapeli. Magra mari, ara opițeauri, sac mi-i saris rom. Iar ti versit, beria i șore, strat cu întuit, iar ti versit, beria mo i șora, es romelica țundo, da tau și carierist, insulistuis, da, și mo i șora, talien seriozul concurent ebi, magra meu reversie, romelic, upro, halc și gaucel, da, mașin. O reversit, da, 600 lua martalici coses, e saris rom, e siko, șuri zieba, ima halgazda, cartoni prinau, i-am băcos agaratis. Ai sa, o lasa, ca tavi, tavi, cacira, anu, i siko, o zdau tritli sa džanke, bis, ertertit monatile, da, le-am neset, tana ugrzunob, da, im droid, i siko, pirueli cartoni profesionali prinau, e sa damiani, da, i kai para, mașira, am denime, ertior monat, hropște, gazeci, mi mușavi am tema special, dar da, e că masal pentru agroib, de care se ertiori monacoli s-a dat șansă să ai dat visa tesmo, da, e strogul vardebu, da, e ce e stro halhi am am pausa, da, s-a nam ceamu vardebu, da, ari cu ara, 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 da, e hau da roi sa, haier și ismo, da, sro lischma, ora, e zic, e craga, da, e cela ce e ara, e cela ce e ara, e cela ce e ara, Ragat am da gori, ragat sunt da copili cu albat, da, scoata șoris, minda ghid hratrom. Am ambauze, ძალიან ბევრი იმ დროინდელი ქართველი საქართველოს ესე თბილისის საზოგადოებრივების აბსოლუტურ უმეტესობას ეჭვიც არ ეპარებოდა რომ ეს ამ კაცის მოწყობილი იყო ამ ახალგაზრდა ბიჭის მაგალითად გრიგორ ობაქიძეს თავის გრაალის მცველში რომელიც ნობელ ნაწარმოებია და ერთ-ერთი საუკეთესო იქ გამოყვანილი ყავს გრაალის თასის ერთ-ერთი მცველად სწორედ პროტოტიპი არის აი ამბაკო საღარად საღარა ესეთი ადამიანი რომელიც სწორედ ეწირება ამ სამშობლოსათვის Brzolas, meri academicos și șalua hidașeli, filosofii, genitivi, camuceni, filosofii, masa acta, uis mogone, bepciro, indroso. Practicul at Tbilisis, da, Sakartvelos, Ojahebis, absolut, nu mete soba și intor. Es indenat sa zuleli halhei, ora, i set halhei moi, no, orgeonic, i zeacl, da, ierta, dertira, pacto privatra. Dar, ce, oela, oela, ze, i setira, da, practicul at, rudesa cisico, da, meri ich serib, da, kidemisi, cmistul, am bațul, sa halgaz de picii, cum ați o tofiliar darcea.
ჩემ თან საუბარში თავის დროზე რომ როდესაც პანაშვიდები იყო მაშინ იცოდა რა ჩეკამდა ყველა სინამდვილეში რაც მოხდა და იბარებდნენ მამამის და აბა რა ასაპირებდა თავის დროზე და გვითხარდა მთელი ამ კი ბაშვი რა თქმა უნდა მაგრამ ოფიციალურად დაგეგმილი ქონდა შესაძლებელი ამ შესაძლებელია და ბოლოს აი იხსენებდნენ იქ კიდევ თვითხილველი რომ ისე ემშვიდობებოდა უცხოებსო რომ თითქოს უკანასკნელად ხედავდაო რა ისე დაემშვიდობა ყველას პრაქტიკულად რომ ოჯახს და ყველას რა ანუ თითქოს ემშვი არ უთქვამს ხადია რა ასაპირებდა მაგრამ აი ესე დაემშვიდობა და ყველა რომ მოდიოდნენო ჩუმა და პანაშვიდებზეო რა აი ესე არ მოდიოდნენ ართვეს ბავშვი პატარა იყო მაშინ ეს მიშვილი და ხელს ართმევდნენო და ისე ყველა მადლობას უხდი და ესე იგი ოღონდ უხმოდ რა თქმა უნდა და ისმებოდა სადგზელო ჩუმის სადგზელო სუფრებზეო და ეს იცოდა რომ სწორედ ამბაკო საღარაძის სადგზელო იყო მაგრამ მე გავიდა მაგრამ მიაჩუმათ ეს ამბავი ცხადია და იმ თავიანთ კუდრებთან ერთად დაასაფლავეს ბუნებრივია კომუნისტებმა ახლა ეს ამის გახმაურება რომ იქ აი აქ მოხდა შურიძეებმა და ქართულმა პატრიოტებმა რასაკვირველია ხელს არაძლებს ძალიან სერიოზული ის იქნებოდა და ძალიან სერიოზული და ამიტომ ეს მიაჩუმათ ეს და რო გაასაღეს როგორც უბედური შემთხვევა თორე დავიდანვე ძალიან კარგად იცოდნენ რომ ეს არის უბედური შემთხვევა და სრულიად გამორიცხვა თქვენ არეთ ახობით ანუ მეორე ვერსიას არა უბედური შემთხვევა გამორიცხულია იმიტომ რომ არა ბერია შეიძლება ეგ ვერსია შეიძლება ადამიანმა დაუშვა მაგრამ მეც ეს ვერსია უფრო ჯეროს ეს ვერსია ძალიან რა თქმა უნდა ისიც შეიძლება რომ ბერიას მოწყობილი იყოს ესა მაგრამ მეორე მხრივ შესაძლებელია იყოს ეს ვერსიაც რომელიც ასევე აქვს მას არსებობის საფუძველი იმიტომ რომ ხო გეუბნებით ახლა ძალიან ბევრი რა მეტყველებს ამ ვერსიის სასარგებლოდ თორე ის საიდუმლოება წაიღო ყველა გარდაცვლილი მას შორის ამბაკოს აღარაძემ და შესაბამისად თავის დროზე მე სტატიაც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით და ვამბობდი რომ აი ეს ხალხი კი ყველა ერთად არის დასაფლავებული მაგრამ მათ შორის გამორჩეულია სხვადასხვა ტიპის ადამიანები ხა იქ ამბაკო საღარაძის მემორიალო ნიშა მაინც შეიძლებოდა დადგმულიყო თქო და ყოფილიყო აი როგორც ოკუპანტებთა ბრძოლის გამოხატულება და სიმბოლო რა თქმა უნდა არა ფილაც კი აღარ არის როგორც არა არაფერი არ არის ხო ყველა ვიცით იქ არაფერი არ არის თორე ისეთ მიცვალებულები იქ არიან და აი ესეთი ფაქტი მოხდა ძალიან თვითონ ფაქტი საინტერესოა ახლა ასე იყო ისე იყო ყოველ შემთხვევაში ფაქტი საინტერესოა და აი მე როგორ განვითარდა მოვლენები საქართველოს ასე გობოლა კომუნისტები აღარ არის ხლები და რა ხდება ბერია მარტო ასე ვთქვა ასპარეზი საგაგები მოიშო ფაქტ აღარ ყავს ის ხალხი ვინც ვთქვა ნუ მაინც ხა მობილებს კი როგორც თქვენ თქვით სადიზმით გამორჩეული იყო და ნუ ეს ადამიანი აღარ არის და როგორ გრძელდება მერე უკვე საქართველო მოდი ახლა ვთქვი ახლა ვისაუბროთ უკვე სანამ ბერიას კარიერულ წინსვლაზე გვექნება საუბარი მანამდე დავიწყოთ ჩვენ უკვე გახსენება იმ ამბების რა საკეთებს სტალინი ახლა საქართველოს ცალკე მსჯელობა და რა თქმა უნდა შემდეგ სამშობლოს განვაგზობ. დღეს დავიწყოთ საქართველოს ცალკე გამოყოფა საბჭოთა კავშირის საერთო კონტექსტიდან ამ დროს უკვე აღარ შეიძლება. ერთი ვთქვათ ის რომ 1924 წლის აჯანყება მაჩვენა რომ იმ ეტაპზე ეს აჯანყებით და ბრძოლით ნუ ვერ მოიპოვებ დამოუკიდებლობას და შეიძლება მთლიანად ერი განადგურდეს. ანუ ეს პროცესი შეჩერდა. ეს პროცესი უნდა შეჩერებულიყო აუცილებლად შეჩერდა კიდევაც რა იმ ეტაპზე და დიდი ხნის განმავლობაში პრაქტიკულად აი ესეთ მასობრივი გამოსვლა მე აღარ წყოფილა. ნუ შეიარაღებული აჯანყება ისედაც აღარ ყოფილა ბოლომდე, მაგრამ მე გამოსვლები მე თვითონაც მოსწრე ვარ, მაგრამ აი ესე დიდები გაჩერდა. ამიტომ გადავიდა უკვე ერთგვარ როგორ ვთქვა, პასიური ბრძოლის ტაქტიკა ერჩია ქართველმა ხალხმა. სხვა გზა არ არის, იმისაც რომ თავი გადაერჩინოს და რაღაცნაირად ასე ვთქვათ, გაიტანოს, გავიდეს სამშვიდობოს. ეს ერთი, მაგრამ მეორე მხრივ, ამ დროს უკვე სტალინი ძლიერდება. ეს არის ესე იგი 24-25 წლები, როდესაც ის 22 წლიდან იყო საბჭოთა კავშირის კომპარტიის გენერალური დივანი უკვე ლენინის ავადმყოფობისთვის, მაგრამ როდესაც ლენინი გარდაიცვალა 1924 წელს იანვარში, მე იქ დაიწყო ბრძოლა სტალინსა და ტროცკის შორის, ეს ლევ ტროცკის შორის, რომელიც ასევე ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ფიგურა იყო ბოლშევიკურ კომუნისტურ პარტიაში. და ნუ იქ საოცარი ოსტატობით აჯობა სტალინმა ეს ცალკე საუბრი. სტალინი რამდენი წლის არის ანუ? სტალინი 79-ში იყო დაბადებული, ესე იგი 21, 45, 46. და მან აჯობა ტროცკის, მას ჰქონდა საოცარი უნარი დაეპირისპირებინა ადამიანები ერთმანეთს და თვითონ ყოფილიყო მშრალად. გამოსულიყო. გამოსულიყო და ასე ტროცკი დააპირისპირა სხვა ბოლშევიკ ლიდერებთან, იქ ზინოვიევი, კამენევი, ბუხარევი, ბუხარინი, რიკოვი. ტროცკი გაიძულა გაქცეულიყო, ტროცკი დამარცხდა, ეხლა ამის მოყვალა როგორ მოახერხა ეს სხვა ამბავი და არც არის საინტერესო. საინტერესო როგორ არის, მაგრამ ნუ ხო ვერ მოვაცხადია. ძალიან დიდი დრო უნდა, ეხლა ეს დიდო სტატობები იყო. რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკის ხელოვნება, რომელიც თავისთავად არსებობს, არ მოხდა ერთი, მაგრამ არსებობს, რომელსაც წყინვალე ფლობდა. შესაბამისად, გადაკიდა იქ ყველა ერთმანეთს, დაამარცხა ტროცკი, ანუ თავარი მოწინააღმდეგე ტროცკი, მე
გაიქცა ემიგრაციაში, ძალთელი ცხოვრება მე ებრძოდა სტალინს, მაგრამ უშედეგოდა, ბოლოს მიწვდა სტალინი 1940 წელს მექსიკაში ემიგრირებულ ტროცკის და იქ მოაკვლევინა. Ეს ძალიან საინტერესო ფაქტი 1940-ში, ძალიან დიდი ხნის მერე, რაც ტროცკი გაიქცა. ისევ ძალიან ამაზე პირი. ხო, ამან ბერია, ეს ბერია, უკვე ბერია იმ დროს იყო საბჭოთა უშრეების ხელმძღვანელი უკვე 40 წელს და ბერიას ხელი ბერიას ასე ვთქვათ შეკვეთით მოხდა ეს ამბავი და საინტერესო ფაქტია, თავის დროს შეიძლება ვისაუბროთ. რაც შეეხება მერე, ვინც დარჩა, მისი ხელითაც მოკლა, მოიშორა ტროცკი. მერე 30-იან წლებში იმათ მისდგა და ისინი დახვდა საერთოდ. კი, ზინოვიევი, კამენევი, ბუხარინი, როგორც მავნებლები, ტროცკისტები და სხვები, ტროცკი მათი ხელით დაამარცხა, მერე მათ მისდგა და ბოლოს დარჩა ბელადი. ანუ სტალინის კულტი შეიქმნა. ბატონ გიორგი, ანუ მთავარი რა იყო, რომ შექმნა კულტი და კულტს ჭირდებოდა უბრალოდ არ ჭირდებოდა ისეთი, ვინც მის დონეზე შეიძლება ყოფილიყო. კონკურენტი არ ჭირდებოდა. არ შეიძლებოდა. უნდა ყოფილიყო ის ყველაზე და ყველაზე მაღლა, ასე იქნება კულტი და ვინც დარჩა ცოცხალი, მერე ისინი იყვნენ მისი ყურმოჭრილი ყმები. ფაქტიკულად პიროვნება, სერიოზული პიროვნება აღარ ამეყოფილა. შეიძლება გმირი ყოფილიყო რაღაც ამოქალაქო ომის, როგორც ვოროშილოვი, დაუშვათ როგორც ბუდიონი, კალინის ყმები, ყმები, მაგრამ აი ისეთი, რომელიც რაღაცას წარმოადგენდა სერიოზულს, იქ პრაქტიკულად არავინ იყო. Ну Берия, ერთადერთი Берия, რომელიც ძალიან საინტერესო ფიგურა. Და სტალინმა, როდესაც მოიმყარა ესე რო იყვენ 20-იან წლების ბოლოს ფეხი ამ ხელისუფლებაში, მომაგრდა და დაიწყო აი ისეთი რაღაცები მოიფიქრა, რომ როგორ განავითაროს საბჭოთა კავშირი. Და მოიფიქრა ორი მნიშვნელოვანი რამ, რომელზედაც უკვე ჩვენ საუბარი გვექნება შემდეგ სამშაბათ, ეს ამის გარეშე საბჭოთა კავშირის ისტორია, კი. კი, წარმოუდგენელია, ერთი არის მრეწველობაში ინდუსტრიალიზაცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო და მეორე არის სოფლის მეურნეობაში კოლექტივიზაცია. ეს ორი მოვლენა, რომელიც მის სახელთან არის დაკავშირებული, კოლექტივიზაცია და ინდუსტრიალიზაცია. Da, მესამეც არის, რომელზედაც კიდე იმის შემდეგ ვისაუბრეთ, ეს კულტურული რევოლუცია, ადამიანების, საბჭოთა ადამიანების ფენომენის ჩამოყალიბება. ეს სამი რაღაცა, რომელიც უნდა გავშალოთ აუცილებლად. აი იმ ფენომენის, რასაც საბჭოთა ჰომოსოვიეტიკუსი დაარქვეს შემდგომში და რა არის ეს ფენომენი, მაგაზეც გვექნება საუბარი. ძალიან საინტერესო თემას მივადექით და საინტერესო პერიოდს ეტანა. მართლა საინტერესოა ეს საბჭოთა ჯარში, კი არა და ომში რაღაცა ღირებულება ქონდა ხო ჯარისკაც, რამდენი კაპიკი ღირდა აღარ ხსოს და კითხვა გამიშენ და სტალინისთვის რაიმე ღირებულება თუ ქონდა ადამიანს? საერთოდ საბჭოთა ხელისუფლებისთვის ადამიანის ფასეულობა არ იყო, საერთოდ არ არსებობდა, ადამიანს ფასე არ ქონდა კომუნისტებისთვის. ძალიან საინტერესო თემებს მივაკეთეთ მართლაც და მიხარია რომ შემდეგ სამშაბათს ვისაუბრებთ ამ თემებზე. ამ თემებზე ვისაუბრებთ მომავალ სამშაბათს. დღეს დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა